გამარჯობა, იმერვიზის ეთერშია ინფორმატორი. დღეს პარასკევია და ინფორმატორის გუნდთან ერთად სტუდიაში ინგა ჯაჯაინძე მუშაობს. საჩხერე 31 ოქტომბრისთვის ემზადება ამ დღეს საქართველო მთელ მსოფლიოსთან ერთად აკაკი წერეთლის 175 წლის იუბილეს აღნიშნავს პირველად. წელს საჩხერეში ქალაქის დღესასწაული საჩხერობა 2015 გაიმართება, რომელსაც საჩხერე განახლებული იერსახით და მოწესრიგებული ინფრასტრუქტურით შეხვდება. თემაზე მირანდა ჭარხალაშვილი და რამაზ მაჭავარიანი მუშაობდნენ. მიმდინარე წელს საჩხერის მუნიციპალიტეტში ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელება მიმდინარეობს. ზოგ მათგანზე მუშაობა უკვე დასრულდა, როგორც ქალაქის სხვადასხვა ქუჩებზე, ასევე სოფლებშიც. ქალაქში დაგეგმილია მთელი რიგი ღონისძიებები, რომელიც უკავშირდება კონკრეტულად აკაკიობას და ამის გარდაც დაგეგმილია ისეთი პროექტები, რომელიც ესე იგი საციცოცხლო მნიშვნელობის არის პირდაპირ თქვა ჩვენი რაიონისათვის. ჯამში მთლიანად რაიონში მიმდინარე პროექტების რაოდენობა 250 გადასცა უკვე რაოდენობრივად. საჩხერის რკინიგზის სადგურის მიმდებარე ტერიტორიაზე დასრულდა აკაკი წერეთლის სახელობის სკვერის კეთილმოწყობა. მოხდა სკვერში მდებარე მგოსნის ძეგლის რესტავრაცია. როგორც საჩხერის სივცითი მოწყობის არქიტექტურისა და ზედამხედველობის სამსახურის უფროსი ბენიამინ ფალავანდიშვილი ამბობს, პროექტისთვის თანხა 370,000 ლარი რეგიონული განვითარების ფონდმა გამოყო. სამუშაოები ტენდერში გამარჯვებულმა კომპანიამ შეპესემ შენ სერვის 55-მა შეასრულა. ეს მნიშვნელოვანი პროექტი იყო საჩხერისთვის იმდენად, რამდენადაც მოგეხსენებათ რკინიგზის სადგურის მიმდებარე ბოლო 10 წლის და უფრო მეტი წლის განმავლობაში არანაირი სარეკონსტრუქციო სამუშაო არ ჩატარებულა. ეს პროექტი მოიცავდა თვითონ ტერიტორიის კეთილმოწყობას, საფეხმავლო ბილიკების მოწყობას, განათებების მოწყობას. მთლიანად კეთილმოეწყო მიმდებარე ტროტუარი მთელ სიგრძეზე რკინიგზის სადგურის მოპირდაპირე მხარეს მთლიანად კეთილმოწყობილია და სამუშაოები დასრულებულია. რეგიონული განვითარების ფონდის დაფინანსებით მიმდინარე წელს საჩხერეში კიდევ რამდენიმე ინფრასტრუქტურული პროექტი განხორციელდა. მათ შორისაა საჩხერის სამუსიკო სკოლისა და ბავშვთა ბიბლიოთეკის შენობების დემონტაჟისა და ახალი ნაგებობების მშენებლობის სამუშაოები. პროექტის მიხედვით მიმდინარე წელს შენობა ნაგებობების დემონტაჟი უნდა მოხდეს და მის ნაცვლად ახლის მშენებლობა დაიწყოს. მშენებლობა 2016 წელს დასრულდება. მისი მთლიანი ღირებულება 890,000 ლარია. რეგიონული განვითარების ფონდიდან კიდე გამოყოფ ქალაქში განხორციელებულ ადგილობრივი მნიშვნელობის გზას, რომელიც დასრულდა უკვე. ეს იყო იაშვილის ქუჩის მოასფალტების სამუშაოები. სამუშაოებში ესე იგი გამარჯვებულად გამოვლინდა შეპესე ჰედებ ჯორჯია, ესეთი კომპანია არის, რომელმაც აიღო ვალდებულება. კომუნისტების დროინდელი ასფალტი იყო, მერე რო გაფუჭდა არაფერი აღარ გაკეთებულა, უფროც მერე კანალიზაცია რო ჩამოიყვანეს სულ აღარ ვარგოდა არაფერი. ახლა ეს შვენიერია, კარგია, მხოლოდ ეს ერთი დეფექტი აქვს ამას, ეს არის რა. ეს მოსაბრუნებელი მანქანები წვალობენ ძალიან. იქნებ რაღაცა მოუხერხებ. მანქანა რო გეილიდა საერთოდ აღარ ჩანდა, ისეთი მტვერი იყო, ისეთი ის იყო. გეიხარეს ემათმა მარჯვენამ და თქვენმა მარჯვენამაც, რომ შეგვიწყვეთ ხელი და სუფთად დავდივართ. საშინელება იყო, აი მორეთმოსლა იყო, ტალახშიდაც და კაიამიცშიდაც ეს ქუჩა. სამუშაოების ნაწილი ადგილობრივი ბიუჯეტიდან დაფინანსდა, მათ შორის მგზავრთა მოსაცდელები, რომელზეც ტენდერში გამარჯვებულმა კომპანია ნიუ არტმა 54,000 ლარის სამუშაოები შეასრულა. ადგილობრივი ბიუჯეტიდან გამოთავისუფლებული თანხით მომავალში დაგეგმილია ქალაქში მდებარე რამდენიმე სკვერის კეთილმოწყობა და შენობების ფასადების რეაბილიტაცია. აივნებიც ჩამონგრეული იყო წყალი გარედან, აი მართლა შეუხედავად იყო ეს ბინა და მართლა ყველანაირად კარგად კეთდება ყველაფერი. მადლობელი ვარ ყველაფრისი, რომ კეთდება. აუცილებელი იყო ამ ბინისთვის ეს, რაც კეთდება. ძალიან დიდი კმაყოფილი ვარ ჩვენი მთავრობის და ყველასი, რომ ვინც მონაწილეობას იღებს ჩვენი ბინის გაკეთებაში. საჩხერის რკინიგზის სადგურის რეაბილიტაცია და სადგურის მიმდებარე ტერიტორიის კეთილმოწყობა პროექტი ადგილობრივი ხელისუფლების რკინიგზის დეპარტამენტის და რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს თანამშრომლობით განხორციელდა. რკინიგზის სადგურის სარეაბილიტაციო თვითონ შენობის სამუშაოები შეასრულა
თენგის კაპანაძე არის ესეთი ინდმე წარმე, რომელმაც ესე იგი დაასრულა და საკმაოდ წარმატებულად გაართვა თავი და რაც შეეხება მიმდებარე ტერიტორიას, აქაც ესე იგი 300,000 ლარამდე თანხა გამოყურკინიგზის დეპარტამენტმა საკმაოდ დიდი ტერიტორია მოიხსენებათ და ერთი კვირის განმავლობაში მთლიანად დასრულდება ტერიტორია იქნება განათებებით, გამწვანებით და საჯდომი მერხებით. შესაბამისად ნაგვისურნებიც კი განთავსებული იქნება და საკმაოდ მნიშვნელოვანი იყო ეს ჩვენი ქალაქისთვის. საჩხერის მუნიციპალიტეტის გამგეობის მიმართვის საფუძველზე საგზაო დეპარტამენტმა გომის საჩხერე ჭიათურას ესტაფონის საავტომობილო მაგისტრალზე მდებარე მეწყერსაშში საყდენი კედლის აღდგენითი სამუშაოები დაიწყო. კოსტავას ქუჩაზე მდებარე კედელი გამლელებს საფრთხეს უქმნიდა. როგორც ბენიამენ ფალავანდიშვილი ამბობს, საყდენი კედლის რეკონსტრუქცია მიმდინარე წელს უნდა დასრულდეს. პარალელურად სამუშაოები სხვა პროექტზეც გაგრძელდება. 15 ოქტომბრიდან ჭიათურაში საჯარიმო სანქციები ამოქმედდება. იმ შემთხვევაში თუ სპეციალური ჯგუფი ქალაქის ქუჩებში მოხეტიალე პირუტყვს აღმოაჩენს, მისი დაკავება და მესაკუთრის დაჯარიმება საქართველოს ადმინისტრაციული სამართალდარღვევათა კოდექსის 142 მუხლის შესაბამისად მოხდება ჯარიმა ერთ სულ პირუტყვზე 50 ლარითაა განსაზღვრული. ქალაქის ტერიტორიაზე მსხვილფეხა რქოსანი პირუტყვის გადაადგილების გამო ჯარიმები 15 ოქტომბრიდან ამოქმედდება. ამის შესახებ ადგილობრივი მუნიციპალიტეტის გამგეობამ მოსახლეობას ოფიციალურად უკვე მიმართა. ქალაქის ქუჩებში პირუტყვის გამოჩენის შემთხვევაში მისი მფლობელის დაჯარიმება მოხდება. პირუტყვს კი სპეციალურად მისთვის განკუთვნილ სადგომზე გადაიყვანენ. როგორც ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგებელი აცხადებს, ამზობების გატარება ბოლო დროს ქუჩებში მომრავლებული პირუტყვის გამო გახდა აუცილებელი. მიმართეთ მუნიციპალიტეტის სახელით ჩვენ საზოგადოებას, განსაკუთრებით სხვილფეხა რქოსანი პირუტყვის მეპატრონეებს, ქალაქის ინტერესებიდან, საზოგადოების ინტერესებიდან გამომდინარე გარკვეული ღონისძიებები გაეტარებინათ ამ ადამიანებს და ჩვენი მხრიდან იყო გაკეთებული როგორც სატელევიზიო მიმართვა, ასევე იყო წერილობითი შეტყობინებები გაგზავნილი, მაგრამ როგორც ჩანს ვერ გაჭრა და არ გაითვალისწინეს არც ჩვენი თხოვნა და არც მიმართვა ამ ადამიანებმა. შეურაცხყოფელია ნამდვილად არაესთეტიკურია, რომ ქალაქში თუნდაც ამდენი ხნის განმავლობაში ჩვენ ვერ მოაგვარეთ ეს პრობლემა და ჩვენ იძულებული ხდებით, რომ გადავდგათ ის ნაბიჯი, რაც არის კანონით გათვალისწინებული. შესაბამისად მოხდება ამ უპატრონო პირუტყვების დაკავება. პირუტყვის დაკავებას და საჯარიმო სადგომზე გადაყვანას ჭიათურის მუნიციპალიტეტის დასუფთავებისა და კეთილმოწყობის სერვის ცენტრის სპეციალური ჯგუფი უზრუნველყოფს. ჩვენი სამსახურის ფუნქციაა, რა თქმა უნდა, სხვილფეხა რქოსანი პირუტყვის დაჭერა და გადაყვანა შესაბამის ადგილზე, სადაც ესე იგი ეს პირუტყვი იქნება იზოლირებული მანამ, ვიდრე არ მოაკითხავს პატრონი, გადაიხდის შესაბამის ჯარიმას და არ წაიყვანს თავის სახლში. საგანგებო ჯგუფის გარდა ასევე იმუშავებს ცხელი ხაზიც 599-1915-04 ტელეფონის ამ ნომერზე მოსახლეობას შეუძლია დარეკოს და მიაწოდოს ინფორმაცია ქუჩაში პირუტყვის შემჩნევის შემთხვევაში. ასევე მინდა თხოვნით მიმართო ქალაქის მოსახლეობას, მითითებული გვექნება ცხელი ხაზის ნომერი, სადაც ესე იგი პირუტყვის გამოჩენის შემთხვევაში შეუძლია დაგვირეკონ ამ ნომერზე და ჩვენ ისევე მოახდენთ რეაგირებას. ჯარბელას ტერიტორიაზე არსებული ეს თავშესაფარი, სადაც პირუტყვის გადაყვანა მოხდება, ჯერჯერობით ცარიელია. როგორც დასუფთავებისა და კეთილმოწყობის სამსახურში ამბობენ, აქ მოყვანილ ოთხეხა საქონელზე დარაჯები და მომულელები იზრუნებენ, მანამდე ვიდრე მათი მფლობელი ჯარიმას არ გადაიხდის. უმეთვალყურებოდ ბიტოებული წრფეხა და სულფეხა ცხოველს აღმოაჩენენ, მიიყვანენ იმ გამოყოფილ ადგილზე, რაც ამ თუ ჯარბელის ტერიტორიაზე არის მოწყობილი. გამოჩნდება მისი მეპატრონე, ამის შემდეგ ჩვენ ვერთობით ამ საქმეში და ვატარებთ 152 მუხლით დათვალისწინებულ ღონისძიებებს. როგორც არქიტექტურულ სამშენებლო საქმიანობის რეგულირებისა და ზედამხედველობის განყოფილების უფროსი ამბობს, საქართველოს ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსის 142 მუხლის ამოქმედება, რომელიც წვრილფეხა ან სხვილფეხა პირუტყვის მეთვალყურის ქვეშ ან მეთვალყურის გარეშე ყოფნის საკითხს ეხება, ჭიათურაში პირუტყვთა თავშესაფრის არარსებობის გამო ამ დრომდე ვერ ხერხდებოდა. ეს ღონისძიებები გულისხმობს, თუ კი წვრილფეხა ან სხვილფეხა პირუტყვის აღმოჩენილ ბულვარში, პარკში, სკვერში ასადგილებზე 50 ლარიანი ჯარიმა არის და 50 ლარის გადახდის შემდეგ
როცა გადაიხდეს, მაშინ უბრუნდება პირუტყვი მეპატრონეს. Თუ კი ასეც არ გადაიხდეს, 20 დღის განმავლობაში, 20 დღე აქვს მაგასო თავისება და არ გადაიხდეს, პირუტყვი ჩაბარდება საქართველოს კანონების დადგენილი წესით, რეალიზება მოხდება პირუტყვის და ამის შემდეგ ის ხარჯები, რასაც სახელმწიფო გაიღებს, პირუტყვის შენახვაზე 20 დღის განმავლობაში დარჩება ბიუჯეტს, დანარჩენი მიეცემა მის მეპატრონეს. იმ შემთხვევაში თუ პირუტყვის მეპატრონე 20 დღის ვადაში არ მიაკითხავს, მისი რეალიზება მოხდება. აღნიშნული რეგულაცია ძალაში 15 ოქტომბრიდან შედის. საჩხერეში ფერმერთა მომსახურების განახლებული ცენტრი გაიხსნა, რომლის მიზანია ხელი შეუწყოს ადგილობრივ ფერმერებს მოწეული პროდუქტის ხარისხის გაუმჯობესებაში და დაეხმაროს მათ ცოდნის ამაღლებაში. ვრცლად დეტალებით ჩვენი სიუჟეტიდან შეიტყობთ, რომელზეც ნათია ხურცილავა და გიორგი ჯავახიშვილი მუშაობდნენ. საჩხერის მუნიციპალიტეტში იმერეთის რეგიონში USAID RIAP-ის მიერ დაფინანსებული ახალი ფერმერთა მომსახურების მექანიზაციის სერვის ცენტრი გაიხსნა. გახსნის ცერემონიალს USAID-ის და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები, ასევე იმერეთის გუბერნატორის პირველი მოადგილე პაადა ნადირაძე ესწრებოდნენ. ყოველ არა იმისათვის, რომ კიდე ერთხელ გამომტკიცო თუ რამოდენ დიდი მეგობრობა არის ამერიკის საერთაშორისო და საქართველოს შორის. ძალიან სამეჭდავი სამუშაო არის ჩატარებული, ძალიან გამოფილები ვართ, რომ 6000-მდე ფერმერს შეიძლება სარგებლობა მიიღოს აი ამ ცენტრის საშუალებით. სასიამოვნო იყო თვითონ ფერმერების დაშეხვედრა, ნახეთ თუ რამდენი ადამიანი ესწრებოდა და რამდენად ეფექტურად მიმდინარეობს ამ ინფორმაციის მიღება. ან სერვისის მოქმედება და ეს ალბათ მომავალში უფრო მეტად დაზრდის ადგილობრივი მოსახლეობის ადგილობრივ ფერმერთა შესაძლებლობებს. ფირმა გაფუძნდა 2010 წელში და ყოველწლიურად თითქმის 5000 ფერმერს ემსახურება. უტარდებათ მონაცვლეობის ტრენინგები ვის აინტერესებს და ამ პროექტების დახმარებით შევიძინეს ტექნიკაც, ამას რასაც უყურებს ყველაფერი, პლუს ჩვენი ადგილობრივი ხელისუფლებაც ხარში გვიდგია. ფერმერთა მომსახურების და მექანიზაციის სერვის ცენტრის შეპესე ალვა საჩხერეში წლებია ფუნქციონირებს, თუმცა მისი მომსახურების სერვისები შედარებით შეზღუდული იყო. ამჯერად ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოს USAID-ის საქართველოს სასოფლო სამეურნეო წარმოების ეფექტიანობის აღდგენის პროექტის ფარგლებში გაწეული ინვესტიციით აქ სასოფლო სამეურნეო დანიშნულების ტექნიკის და მასალების შეძენა მოხდა. გარდა ამისა, შეპესე ალვას თანამონაწილეობით შენობის მშენებლობის ძირითადი ხარჯები დაიფარა, დაემატა სასოფლო მეურნეო დანიშნულების ტექნიკა, მისაბმელები, მცენარეთა დაცვის და ვეტერინარული საშუალებები. ეს ძალიან კარგი საქმეა და ძალიან წინ წაადგება ფერმერებს. სოფლის მეურნეობას ზოგადად ასეთი მომსახურების ცენტრები ძალიან ბევრი დაფინანსდა იმერეთის რეგიონში და USAID-ს დიდი მადლობა ამისათვის და დარწმუნებული ვარ, რომ კიდე 12-ვე რაიონში ანალოგიური ცენტრები გაგერდება. დაახლოებით 120,000 დოლარის ინვესტიცია განხორციელდა აღნიშნული პროექტი. ვფიქრობ, რომ ხელშეუწყობს ადგილობრივ მეწარმეებს, ადგილობრივ ფერმერებს, სადაც თითქმის ყოველდღიურად განხორციელდება როგორც კონსულტაციები, ასევე ტრენინგები, იქნება დახმარება ტექნიკით. სტუმრებმა ფერმერთა მომსახურების ცენტრის შენობა, მექანიზაციის ეზო და ცენტრი, ასევე სადემონსტრაციო ნაკვეთი დაათვალიერეს, სადაც ამერიკული ჯიშის სიმინდი მოჰყავთ, რომელიც როგორც ცენტრის მენეჯერი იზა კომლაძე ამბობს, ფერმერებს მაგალითს უჩვენებს, თუ როგორ შეიძლება აგროტექნიკის სრული გამოყენებით მიიღონ მაღალხარისხიანი და უხვი მოსავალი. მე სერვის ცენტრის დაარსებით შეიქმნა სინთეზი სამი ორგანიზაციის, ეს არის შეპესე მექანიზატორის, ანუ სახელმწიფო შეპესეს, რომელსაც ჩვენ ტერიტორიაზე აქვს თავისი ტექნიკა დაყენებული, ასევე კერძო კომპანიის ჩვენი და USAID-ის ამერიკული დახმარების შედეგად. ჩვენ გვაქვს 2 ერთეული ახალი ტექნიკა და 12 ერთეული მისაბმელი, ეს არის გუთანი, ვერტიკალური ფრეზი, სიმინდის სათესი, კულტივატორი, სათიბელა, წნეხამკრეფი, შემგროვებელი ფოცხი და ასე შემდეგ. ფერმერთა აქტივობა ჩვენ რაიონში საკმაოდ დიდია, ძალიან შეინიშნება გამოცოცხლება ფერმერების, ეს დამაიმედებელია და სწორედ ამის გამო შემოხდა ის, რომ ჩვენც მოგვეცა სტიმული, რომ შევექმნა ეს ახალი მექანიზაციის ცენტრი. დაკავებული ვართ ერთწლიანი კულტურების წარმოებით, როგორც მარცვლოვანი, ასევე ბოსტნეული კულტურებით და ძირითადად სარგებლობთ როგორც მექანიზაციის მომსახურებით, ასევე საკონსულტაციო მომსახურებით. ძალიან კმაყოფილები ვართ, მაგრამ ცოტა ახლა ეს სიმცირე არის, უფრო მეტი რო იყოს კიდანო ერთობლივად ეს
აგროვადების ესეთი რამე არ მომოკლეს ვადაში უნდა შესრულდეს, ამიტომ ეს მექანიზატორებით, მექანიზაციაც მაქსიმალურად არიან დატვირთულები საერთოდ და ძალიან დიდი მოსავალი მიიღეს ფერმერებმა, ვინც გამოიყენა. ახლა ზოგი იყენებს, მაგრამ არ აქვს წარმატება, ამიტომ რაღაც დაარღვია თავიან თვითონ ფერმერმა. Да, кидан გამომდინარე ჯობია რომ პირველი კონსტატაცია გაიარონ და მერე დაგეგმონ მექანიზაციის გამოყენებას. Ფერმერთა მომსახურების და მექანიზაციის სერვის ცენტრის მიზანია მოემსახუროს ადგილობრივ ფერმერებს და ხელი შეუწყოს მათ მიერ მოყვანილი პროდუქციის ხარისხის ამაღლებას. ცენტრი რეგიონში მცხოვრებ 7000 ფერმერს მოემსახურება. დაგეგმილია ტრენინგების გამართვაც ფერმერთა კვალიფიკაციის ამაღლების მიზნით. საჩხერეში აკაკი წერეთლის ლექსებზე შექმნილი სიმღერების ფესტივალი გაიმართა. ფესტივალი აკაკი წერეთლის 175 წლის იუბილეს მიეძღვნა. დეტალები ნათია ხურცილავასა და გიორგი ჯავახიშვილის რეპორტაჟში ფესტივალის გალა კონცერტიდან. საჩხერის ობოლა ციმაკურიძის სახელობის კულტურის ცენტრმა აკაკი წერეთლის ლექსებზე შექმნილი სიმღერების ფესტივალს ნათელას სიმღერას უმასპინძლა. ფესტივალი საქართველოს მასშტაბით გაიმართა და მასში მონაწილეობის მისაღებად შემსრულებლები თბილისიდან, ლანჩხუთიდან, ვანიდან, ხარაგაულიდან, თერჯოლიდან ჩავიდნენ. ჯერ კიდევ რამდენიმე წლის წინ გაჩნდა იდეა, რომ ჩაგვეტარებია ფესტივალი აკაკის ლექსებზე შექმნილი სიმღერების. რატომღაც რაღაც სხვადასხვა მიზეზების გამო ვერ განვახორციელეთ, მაგრამ წელს ვინაიდან 175 წლის იუბილეა დაბადებიდან და 100 წლის იუბილე გარდაცვალებიდან და ძალიან გრანდიოზულად აღინიშნება სრულიად საქართველოში, გავაჟღერეთ, რომ კიდევ ერთხელ გავაჟღერეთ კულტურის სამსახურმა, რომ ეს ფესტივალი ჩატარებულიყო და მადლობას ვუხდიმეთ საჩხერის მუნიციპალიტეტის გამგეობას, კულტურის სამსახურს, რომ ასეთი ერთობლივი, ერთსულოვანი მხარდაჭერით შედგა ფესტივალი. თუმცა არც ისე ბევრმა კოლექტივმა მიიღო მონაწილეობა, როგორც ჩვევია ჩვენ განჩატარებულ ფესტივალებს, მაგრამ ვიმედოვნებ და ძალიან დიდი იმედი მაქვს იმის, რომ მართლაც მომავალში ტრადიციად ვაქცევთ და ბევრი კოლექტივიც მიიღებს მონაწილეობას და უფრო ფართო მასშტაბებსაც მივცემთ. ფესტივალის მონაწილეები მგოსნის ლექსებზე შექმნილი სიმღერებით ექვსკაციანი ჟიურის წინაშე წარსდგნენ. საპრიზო ადგილების მფლობელების ვინაობა საღამოს გალა კონცერტზე გახდა ცნობილი, სადაც ფესტივალის მონაწილეებმა აკაკის შემოქმედება კიდევ ერთხელ გააცოცხლეს. მესამე საპრიზო ადგილი საჩხერის კულტურის ცენტრის ვოკალისტებმა ლელა ძინძიბაძემ და მანანა ტატაშიძემ დაიკავეს. მეორე ადგილი ჟიურის გადაწყვეტილებით ხარაგაულიდან თიკო ჯანიაშვილისა და თიკო ლურსმანაშვილის დუეტმა დაიკავა. პირველი ადგილი კი თერჯოლის კულტურის სახლის ქალთა ანსამბლმა იამე მაიღო. რაც შეეხება გრან-პრის, მისი მფლობელი სოლისტი თბილისიდან ნინო ავალიშვილი გახდა. ჩვენ ჩამოვედით თბილისიდან, სტუდია ლურჯად ცხენებში სწავლობ და თავიდან არ ველოდი, ანუ ჩვეულებრივად ვიმღერე და ბოლოს უკვე როცა გალა კონცერტი იყო, აცხადებდნენ ეს მესამე ადგილი, მეორე ადგილი, პირველი ადგილი და ეს გრან-პრი უკვე ბოლოს რო დავრჩი, მე მივხვდი რომ გრან-პრი მეკუთვნოდა და ისეთ ძალიან ცუდად გავხდი. სიხარულისგან არ ვიცი. დიდი ხანი მემზადებოდით ამ ფესტივალისთვის. მე და თიკომ შევეცადეთ, რომ ყველანაირად კარგად წარდგენილიყავით კონკურსზე. დიმღერეთ ნუნუ გაბუნიას მიერ შექმნილი სიმღერა გაზაფხული, რომელიც რა თქმა უნდა აკაკი წერეთლის ლექსია დაწერილი და დღეს შესაბამისად წარადგინეთ ეს სიმღერა. ფესტივალის ჟიურის წევრები იყვნენ მუსიკოსი სვეტლანა ჩოჩუა, პიანისტი ნინო გულიაშვილი, კომპოზიტორები ოთარ ტატიშვილი, ვაჟა დურგლიშვილი და ბორის შხიანი, ხოლო ჟიურის თავმჯდომარე მომღერალი ნუკრი კაპანაძე. აკაკი წერეთლის ლექსებზე შექმნილი სიმღერები ნუკრი კაპანაძემ საჩხერელი მაყურებლისთვის შეასრულა და მაყურებელთან ერთადაც იმღერა. არ არის ადვილი შეფასება, მაგრამ მაღალი რანგის პროფესიონალები იყვნენ ჩემთან ერთად და ძნელი არ იყო პრინციპში პირველი, მეორე, მესამე გრან-პრის. კარგებია, ზოგიერთებს ჰქონდათ კარგი მონაცემები და შეიძლებოდა რომ ის გაზრდილი გაიზარდოს და მივეცით შანსი. შეიძლება დაწყდა კიდევაც გული, არ ხდება ასე რომ ყველას ადგილები არ ყოფნის სამწუხაროდ. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ჩვენ
ყოველგვარი დარეკვების და ჩაწყობის გარეშე ჟიური ვიყავით და ობიექტურად ამ ხრიდან მიუდექით, იმ ხრიდან მიუდექით და გამოვიყვანეთ საშუალო არითმეტიკული და მივიღეთ ეს შედეგი. მე მგონი ძალიან ნორმალური და სწორი გადაწყვეტილება მივიღეთ. ფესტივალის ყველა მონაწილეს დიპლომები გადასცეს, ხოლო საპრიზო ადგილებზე გასულებმა საჩხერის მუნიციპალიტეტის განგეობისგან ფულადი ჯილდოებიც მიიღეს. წარმოთქმით ფაზაში შევიდა ის ღონისძიებები, რომელიც მთელი წლის განმავლობაში მიმდინარეობდა საჩხერის მუნიციპალიტეტში. ეს ღონისძიებები ეძღვნებოდა აკაკი წერეთლის დაბადების 175 წლის თავს. მოგეხსენებათ, ეს მასშტაბური ღონისძიებით დაგვირგვინდება შემაჯამებელი ღონისძიებით მიმდინარე წლის 31 ოქტომბერს. ღონისძიებაში მონაწილეობა მიიღო 9 მუნიციპალიტეტმა, მათ შორის წარმოდგენილი იყო ძალიან ძლიერი გუნდი თბილისიდან, თუმცა აღნიშნავ, რომ ჩვენ უფრო მეტს ველოდით. წარმატებით გამოვიდა სხვადასხვა მუნიციპალიტეტის წარმომადგენლები. პირადად მე დავაჯილდოვე დუეტი ხარაგაულიდან, რომელმაც შესანიშნავად შეასრულა ერთ-ერთი სიმღერა. მეორე ადგილზე გასულს საჩხერის მუნიციპალიტეტის გამგეობიდან გადაეცემა 300 ლარი. ჩემთვის სასიამოვნო იყო და ერთი დიდი სიამოვნება მივიღე ამ დღევანდელ ფესტივალზე. ნათელა სიმღერა დღევანდელ კონკურს ფესტივალს ასე ქვია და მე ჩემ რაიონი მაპატიებს ალბათ და გრან-პრის მფლობელი, ჩემი ფავორიტი ახალგაზრდა გოგონა ნინო ავალიანი, ძალიან ავალიშვილი, ძალიან მომეწონა და დიდი მადლობა ყველას. თვითონ სპიტორში დაბადებული გაზრდილი ვარ და აკაკია ჩემი ფავორიტი. ფესტივალის ორგანიზატორი საჩხერის მუნიციპალიტეტის გამგეობა და გამგეობის კულტურის სამსახური იყო. ხარდამჭერები ობოლა ციმაკურიძის სახელობის კულტურის ცენტრი და ჭიათურა საჩხერის ეპარქია. ორგანიზატორების თქმით, ფესტივალი ტრადიციული გახდება. საჩხერეში აკაკი წერეთლის იუბილესადმი მიძღვნილი ღონისძიებები გრძელდება ამჯერად. სხვიტორში ორი კონკურსი გაიმართა: აკაკის კალამი და აკაკის პალიტრა. მასში მონაწილეობას იმერეთის 6 მუნიციპალიტეტიდან იღებდნენ მოსწავლეები. აკაკი წერეთლის დაბადების 175 წლისთავის ფარგლებში სხვიტორში მგოსნის სახლმუზეუმში იუბილესადმი მიძღვნილი ლიტერატურული კონკურსი აკაკის კალამი გაიმართა. კონკურსში მონაწილეობას იმერეთის მხარის სხვადასხვა ქალაქების საჯარო სკოლების მოსწავლეები იღებდნენ. ხატრული ნამუშევარის კონკურსი, შესაძლოა შექმნან ბავშვებმა ლექსები, შეიძლება ესეები, რაც მათი სურვილი არის. დღეს მეორე ეტაპზე სტუმრად გვყავს იმერეთის რეგიონის მუნიციპალიტეტები. კონკურსი ორ ეტაპად ჩატარდა და მასში მონაწილეობას 12-დან 18 წლამდე ასაკის მოსწავლეები იღებდნენ. პირველ ეტაპზე მონაწილეობის მსურველებმა საკუთარი ნაშრომები მათივე მუნიციპალიტეტის გამგეობის, კულტურის, განათლების, სპორტის, ძეგლთა დაცვისა და ახალგაზრდულ საქმეთა სამსახურებში წარადგინეს, საიდანაც საუკეთესოები შეარჩიეს და კონკურსის მეორე ეტაპზე საუკეთესო ნაშრომების ავტორები გადავიდნენ. კონკურსის მეორე ეტაპი სიმბოლურად აკაკი წერეთლის სახელობის სახელმწიფო მუზეუმში გაიმართა. აქ სიმბოლურად აკაკის სახლმუზეუმში, სადაც მოვიდნენ ბავშვები, გარანათა გამოხატონ სიყვარული აკაკის შემოქმედების მიმართ. ძალიან კარგი ფესტივალია, მივესალმები და იმედი მაქვს, რომ სისტემატიური ხასიათი ექნება მოყვარს. მე ჩემი ლექსი მიუძღვენი აკაკის და როგორ ელოდა ის საქართველოს გაბრწყინებულ მომავალს. კონკურსანტები საჩხერეს იმერეთის სხვადასხვა ქალაქებიდან, ზესტაფონიდან, ბაღდათიდან, თერჯოლიდან, ხონიდან და ჭიათურიდან ესტუმრნენ. გარდა პოეზიისა და პროზისა, კონკურსი მხატვრობაშიც გაიმართა. მოსწავლეებმა საკუთარი თვალით დანახული აკაკის შემოქმედების და ცხოვრების ამსახველი ნამუშევრებიც შექმნეს. საკონკურსო ნამუშევრებს საგანგებოდ შექმნილი ორი ჟიური განიხილავს, რომელთაც პოეტი და მწერალი გივი ჩიღვინაძე და საჩხერის მუნიციპალიტეტის გამგეობის არქიტექტურის სამსახურის მთავარი სპეციალისტი ბესო კუსიანი ხელმძღვანელობს. დღევანდელი კონკურსი ნაწილია აკაკის საიუბილო მრავალრიცხოვანი ღონისძიებისა. იგი მიზნად ისახავს გოსნის შემოქმედების და მემკვიდრეობის პოპულარიზაციას და მის მაგალითზე მომავალი თაობის აღზრდას. შეჯამდება კონკურსი, გამოვლენ გამარჯვებულები,
და 31 ოქტომბერს სათაო საიბლო ღონისძიებაზე დაჯილდოვდებიან. შევაფასებთ ენის გამართულობას, მხატვრულობას, იდეურობას, პატრიოტიზმს. აი ეს ოთხი ძირითადი იქნება. იმედი მაქვს რომ გავიმარჯვებ. რავი, მეორე ტურში დასრულ გადავედი, ესეც მიხდება, მაგრამ იმედი მაქვს რომ გავიმარჯვებ. იმერეთის საჯარო სკოლის მოსწავლეთა ლიტერატურული კონკურსი ერთ-ერთი იყო იმ ღონისძიებებიდან, რომლებიც აკაკი წერეთლის იუბილეს ფარგლებში მოეწყო. მისი მიზანი ქართველი მწერლის, პოეტის, საზოგადო მოღვაწის შემოქმედების პოპულარიზაციაა. კონკურსანტებს საჩხერის მუნიციპალიტეტის გამგებელმა მალხაზ ბაზაძემ წარმატებები უსურვა და მათ სამახსოვროდ კონკურსის ლოგოიანი მაისურები გადასცა. ლიტერატურული კონკურსი, რომელიც მიზნად ისახავს აკაკი წერეთლის ცხოვრებისა და შემოქმედების პოპულარიზაციას, ლიტერატურული კონკურსის ორგანიზატორია საჩხერის მუნიციპალიტეტის გამგეობა. წარმატებული კონკურსანტების დაჯილდოება მოხდება 31 ოქტომბერს საზეიმო ვითარებაში შემაჯამებელ ღონისძიებაზე. ყველა მონაწილე მუნიციპალიტეტის წარმომადგენლებს მადლობას გადაუხდით და წარმატებებს უსურვებთ. კონკურსი საჩხერის მუნიციპალიტეტის გამგეობის, კულტურის, განათლების, სპორტის, ძეგლთა დაცვისა და ახალგაზრდულ საქმეთა სამსახურის ორგანიზებით და მეორე საჯარო სკოლის და აკაკი წერეთლის სახელმწიფო მუზეუმის თანაორგანიზებით მუნიციპალიტეტის გამგეობის მხარდაჭერით ჩატარდა. გამარჯვებულების გამოვლენა და დაჯილდოება 31 ოქტომბერს მოხდება. ამ დღეს აკაკი წერეთლის 175 საიუბილეო წელთან დაკავშირებული ყველა მთავარი ღონისძიება გაიმართება. ჭიათურაში დასრულდა ბადური სევასტოპოლო სახელობის ტურნირი ფეხბურთში. ვინ გახდა ტურნირის გამარჯვებული და როგორ მიმდინარეობდა ფინალური შეხვედრები, ვლადიმერ ჯაოშვილი გვიამბობს. ბადური სევასტოპოლოს სახელობის ტურნირი მინი ფეხბურთში 1 ოქტომბერს დაიწყო და მასში 8 გუნდი მონაწილეობდა. ფინალში ერთმანეთს საფეხბურთო კლუბი და კრედო ბანკის გუნდი შეხვდა. ტურნირი ჭიათურაში მოქმედ კერძო და სახელმწიფო ორგანიზაციების გუნდებს შორის მიმდინარეობდა. ტრადიციულად ტარდება ბადური სევასტოპოლოს სოვლის ტურნირი მინი ფეხბურთში. მეორე წელია ტარდება რა. შარშან ჩატარდა პირველ წელს, მეორე ჩატარდა. მონაწილეობას ღებულობდა წარმოება დაწესებულებების 8 საუკეთესო ნაკრები გუნდი. აქედან 8 საუკეთესო გუნდიდან 9-ფინალში მონაწილეობის უფლება მიიღო 4-მა საუკეთესო გუნდმა. აქტივობა გაიზარდა, რა თქმა უნდა, მაყურებელიც მოდის მასიურად შეერთვა. უკეთესსა და უკეთესსაც წელს უკეთეს გუნდების ფიზიკურად უკეთეს მომზადებულები იყვნენ და მაყურებელი საკმაოდ ყავდა. 12 დღის განმავლობაში ერთმანეთს დაცვის პოლიციის, საფეხბურთო კლუბის, გამგეობის კეთილმოწყობის სამსახურის, კრედო ბანკის, სახანძრო სამაშველო სამსახურის, საქართველოს ბანკის, ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგეობის და ენერგოპროს, ჭიათურის სერვის ცენტრის საფეხბურთო გუნდები ხვდებოდნენ. ნახევარ ფინალში გადასვლა მათგან კრედო ბანკმა, საფეხბურთო კლუბმა, დაცვის პოლიციამ და კეთილმოწყობის სამსახურმა შეძლო. ფინალში კი კრედო ბანკის და საფეხბურთო კლუბის თამაში საფეხბურთო კლუბის გამარჯვებით ანგარიშით 9-2 დასრულდა. ყველაზე ლამაზი დღე იყო, ერთ-ერთი ლამაზი დღე დღეს ჭიათურის ცხოვრებაში, მუნიციპალიტეტის ცხოვრებაში. ეს მინდა რომ თქვა, აღნიშნო, ერთ კვირაში ალბათ დაიწყება კიდევ ახალი ტურნირი, ჩვეულებრივად, ალბათ გაცილებით უფრო მეტი მაყურებელი გვინდა და მეტი დაფინანსება გვინდა და ალბათ ფინანსებსაც მივახცეთ აუცილებლად. ტურნირის ფარგლებში გამოვლინდა საუკეთესო ფეხბურთელი ზურაბ ნოზაძე, საუკეთესო მცველი ზაზა ფხალაძე, საუკეთესო მეკარე ზურაბ მანდარია, საუკეთესო გამთამაშებელი გიორგი ბიწაძე, თავდასხმაში კი საუკეთესო სიმონ კაპანაძე აღმოჩნდა. გამარჯვებულ გუნდს ბადური სევასტოპოლოს სახელობის თასი მისმა შვილიშვილმა შოთა ჩოლოყაშვილმა გადასცა. ასევე პირველ ადგილზე გასულ გუნდს მუნიციპალიტეტის გამგეობის, სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა განყოფილების მიერ ფულადი ჯილდო 240 ლარი, მეორე ადგილზე გასულ გუნდს კი 160 ლარი გადაეცა. პირველ რიგში დიდი მადლობა ტურნირის ორგანიზატორებს, ძალიან საინტერესო მატჩები იყო. ნახევარფინალში დავამარცხეთ გუნდი კეთილმოწყობის სამსახურიდან. ფინალში საფეხბურთო კლუბი, რომელიც ძალიან საინტერესო ფეხბურთს თამაშობდა, სამწუხაროდ ჩვენ ვერ აღმოჩნდით ისეთი მომზადებული სათანადოზე და დავამარცხეთ მათთან. მინდა ასევე მადლობა გადავუხადო მოწინააღმდეგე გუნდს, წარმატებებს უსურვო მომავალში. ბევრი საინტერესო გუნდი იყო. ფინალურ შეხვედრაში ჩვენ დავამარცხეთ კრედოს გუნდი დიდი სწავობით, თუმცა თამაშთან გამომდინარე საკმაოდ დაძაბული იყო შეხვედრა. ბოლოს ხა გავწეხეთ ჩვენი მოწინააღმდეგე და რა ვიცი, კარგი იქნება თუ შემდგომშიც გაგზედება ესეთი ტურნირები და მიიღებენ ორგანიზაციები, რაც მეტი ორგანიზაცია მიიღებს მონაწილეობას, ით უკეთესი.
Baduri Sevastopolos სახელობის ტურნირი უკვე მეორე წელი ატარდება. Ვეტერანი ფეხბურთელი 63 წლის ასაკში გარდაიცვალა. ის წლების განმავლობაში თამაშობდა ჭიათურის მაღაროელში. მათ ოჯახში ფეხბურთი ტრადიციული სპორტია. Baduri Sevastopolos სახელობის თასის გათამაშებას მისი ოჯახის წევრები ესწრებოდნენ. Traditional ოჯახი გვაქვს, მამაჩემის ფეხბურთელი არის, ბიძაჩემის ფეხბურთელი იყო ერთიც და მეორეც თამაშობდა, როდესაც იყო პატარა, ბაბუაჩემიც თამაშობდა. ჩემთვის და პირადად ჩემი ოჯახისთვის ძალიან ძალიან დიდი რამეა, როდესაც ტარდება ხსოვნის ტურნირი შენი ოჯახის წევრის. ამ შემთხვევაში ბიძაჩემი იგივე ჩემი ოჯახის წევრია და ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა ამ ტურნირის ორგანიზატორებს. Baduri Sevastopolos სახელობის ტურნირს მინი ფეხბურთში ორგანიზება IP ბავშთა და მოზარდთა საფეხბურთო სკოლამ და მუნიციპალიტეტის გამგეობის სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა განყოფილებამ გაუწია. Იმერვიზის ეთერში თქვენ ინფორმატორს უყურებთ, სტუდიაში ინფორმატორის ჯგუფთან ერთად ინგა ჯაჯაინძე მუშაობდა. Მე გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.